რამდენიმე წუთის წინ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში განცხადება გაკეთდა და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. გავრცელდა ეს მითქმა-მოთქმა დღეს ამ გარკვეულ მუქარის ვიდეოზე, რომელიც მიმართულია პირად პრეზიდენტის და ასევე ჩვენი სამხედრო მომსახურების მიმართ, რომლებიც ტალიბანში, რომლებიც ავღანეთში იბრძვიან. ჩვენ ნახეთ ეს ვიდეო, ჩვენი ღრმარწმენით საქმე გვაქვს ფაბრიკაციასთან, რომლის უკანაც სრულიად ცხადია, რომ დგანან ის ძალები, რომელთაც უნდათ, რომ ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ქვეყანა ჩამოაშორონ დასავლურ კურს და დასავლეთ მთლიანად. ჩვენ არ გვაქვს ცხადი ილუზია, რომ თავად ტალიბანი ამ ტიპის ვიდეოს ვერ გააკეთებდა, ვერ დაამზადებდა, თუმცა გვაქვს ბევრი საფუძველი, ვიეჭვოთ და ვივარაუდოთ, რომ ეს ნამდვილად არის ფაბრიკაცია და ამ კლიპის წარმომავლობა ნამდვილად არ არის ტალიბანი. საბოლოო ჯამში ცხადია, ეს არის ძალიან ესეთი სამწუხარო, ერთის მხრივ, მეორის მხრივ სასაცილო რეალობა, როდესაც აი რაღაც მედია სპექტაკლებს გვიდგავენ, არავის ხაბი ამის არ ეშინია, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია თვითონ საზოგადოება დაფიქრდეს, თუ სინამდვილეში რასთან გვაქვს საქმე. არის ჩვენ ვიმყოფებით იმ სამწუხარო რეალობაში, როდესაც არსებობენ ძალები, რომლებიც ცდილობენ, რომ ამოძირკონ ცივილიზაციის ყველა ნათელი წერტილი რეგიონში და დაგვაშინონ და ჩაგვინერგონ ის აზრი, რომ ჩვენ უნდა სასწრაფოდ ჩამოვცილდეთ დასავლეთს, რომ ჩვენი გამოსავალი არის იზოლაციასა და მორჩილებაში. სინამდვილეში სწორედ იზოლაცია და მორჩილება ის გზა, რომელიც დაასრულებს საქართველოს არსებობას და ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის ილუზია და თუ იმედი, რომ ვინმე დაგვიცავს იმ ქაოსისაგან, რომელიც ამ ჩამოცილა დასავლეთისგან ჩამოცილების შემდეგ შეიძლება ქვეყანაში და მთლიანად რეგიონში დადგეს და რუსი ალბათობაც არის მაღალი. ჩვენ ცხადი არ უნდა გაუჩინოთ ამ ბნელ ძალებს იმისი განცდა, რომ მათი დრო დადგა თუ დგება. ისინი არ ემუქრებიან მხოლოდ მიხეილ სააკაშვილს და ისინი არ ემუქრებიან მხოლოდ ჩვენს მებრძოლებს, ისინი ემუქრებიან მთლიანად კაცობრიობას, ემუქრებიან მშვიდობას, ჩვენს იდეალებს, განვითარებას, მშვიდობას, ჩვენი ცხოვრების წესს. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება, ცხადია, რომ მათ წინაშე ხედი მოვიხაროთ და მორჩილება ვაჩვენოთ. ჩვენ არ უნდა შეუშვილდეთ ამ სიგნალებს, არ უნდა შეუშვილდეთ რასთავარია ბრძოლას ჩვენი უკეთესი მომავლისათვის. ერთ სიტყვით, მინდა მოუწოდო საზოგადოებას, რომ ჩვენ ნაჩვენო სიმშვიდე, ხოლო სამართალდამცავ სტრუქტურებს მოუწოდებთ, რომ ძალიან ენერგიულად მოიძიონ ის წყარო, საიდანაც მოდის ამ კლიპის ასე თქო წარმავლობა, და იყვნენ ხიზლად, იმიტომ რომ ჩვენი ღმარწმენით ამ როგორც ამ კლიპის ასევე შესაძლო ქაოსის ინსპირატორი არის გაცილებით უფრო ახლოს, ვიდრე ეს არის ავღანეთი. ესე რომ ეს არის ჩვენი მოწოდება.